아까 왜 매월에 지금 나를 자지가 생각하려고. 인트레스 어디서 저 가마시 가다 콜레바 안코미시 지미 사카 셰프 셰사카 인트레스 바세 불이야 사크레블로 셰프 우프라모스르바 쇼츠드스 엑셉스 게스 유르둘라 다크인체스르바 우프라모스르바 셰츠바데미 미나 가오 미차 부디로 갈 거미시 셰프 에서 사바카 야 베트리아 슈야 아스기들 기아가 지수 와도 남치도 어쩔 거야 베트리아 슈야 Problema sasamar do tsesin bogege. Akhagida sasamo dragasat. Meidi badon. Asga risi uplema problema gvitneba ra sagrebulo tsevrobi. Va? Tsaiqitkhet mukhli. Tsis batsevro shezakhe. Tseria shigri. Modi sutsneba sagrebulos tsevs uplema sileba. Tseria gantsadeba soda tsevs. Abro tseria osis tsamarkhashi viechema. Tseria ro gardaitsvleba. Tseria mere. Ai tsheva. Gaenishneba an dabkisneba skva. Самсагуш. Эзра самсагуш. Але зговорба дивоцара. Европедия. Але зговорба дивоцара. А те ещё могут загребулось да, а могу я как. А да. Сагребуло 6 цели. Реши сагребуло 6 цели. А да. Режимში იმ შემთხვევაში კანონით აკრძალულია. Шенда канони зენი დაიлаპარაკო. Ара გაბა. თვითმმართველობის კანონში წერია, როდის უწყდება საკრებულოს წევს უფლებამოსილება საკრებულოში. იწყება პირველი, როდესაც განცხადებას დაწერს, მეორე სისხლისამართლის პასუხისგებაში თუ ამიცემული და საცამართლო გადაწყვეტილებას გამოიტანს დამნაშავეს ბრალის შესახებ, მესამე გარდაიცვლება, მეოთხე კიდევ დამტკისდა, აირჩა ან და დაინიშნა რაიმე სხვა თანამდებობაზე. ეს მუდმივი მოქმედი კომისია, ეს არ არის დროებითი კომისია. მუდმივოქმედ კომისიაში არ შეიძლება და თუ დაინიშნები ან აერჩევი ან დამტკისდები, იქვე უწყდება საკრებულოს წევრის უფლებამოსილება. და იქვე წყდება და ამ შეწყვეტას დღეს დამისვენ შეკითხვა კიდევ საკრებულოს გადაწყვეტილება ხო და არ უნდა საკრებულოს გადაწყვეტილება. ცნობად იღებს საკრებულო, რადგანაც შენ წახვედი მუდმივოქმედ კომისიის წევრად, შენ გიწდება ახლა. ეს ახლა მე დავაყენე დღეს არაოფიციალურად მაგალითისთვის. თუ ამ დღეებში მე დავაყენებ შევიტან და თუ არ შეუწყდება 6 საკრებულოს წევრს ვინებს ესაუბარი რომ ჩამოთვალოთ? არ მახსოვს ახლა მე ვიცი ცხვიტარია დარეჯანი არის მახსოვს ძიჭინავა თენგერი მახსოვს თენგო სარეშვილი თუმცა არ შევიდიშულო არიან და შვიდია ბატონი დავით ბაბილუას ხელმძღვანელობდა და დავით ბაბილუა კანონიერადაა თავმჯდომარე იმიტომ რომ საკრებულო მიცა ლეგიტიმაცია ეს იყო კონკურსის საკითხი, მერის არჩევის კონკურსის წესი და რა გამოიწვია. კონკურსის წესი, როდესაც მუდმივმოქმედი კომისია შეიქმნა კონკურსის წესის არჩევის და იქ შეიყვანეს ამ შემადგენლობაში 7 წევრია 12-დან. ანუ უმრავლესობა საკრებულოს წევრია. ანუ ის მუდმივმოქმედი კომისია არის იქაც გამოვიდა ერთი პარტიული, ვისაც უნდა იმას დაუჭერს ხარს, ხო? აი იმ 7 კაცმა რომელმაც მისცა თქვა ამა თუ იმ კანდიდატს ხმა ის ხო მოდი საკრებულოში და საკრებულოში უნდა დაждდეს და საკრებულოში კეჭი ხო უნდა უყაროს უკვე თანხობას ის სხვა გადაწყვეტილებას ხო ვერ მიიღებს იმან უნდა მიიღოს საკრებულოში ის რაც მიიღო უცე მუდმივი კომისიის ლომას აქედან გამომდინარე საკრებულო დაკარგა თავის ფუნქცია აქაც ანუ ჩვენ დანარჩენი სხვა წევრები, გვინ წინააღმდეგი წასულიყავით, გინ მომხრე, არსებით მნიშვნელობა არ ქონდა, ის უკვე მუდმივმოქმედმა კომისიამ გადაწყვიტა. აქედან გამომდინარე კანონმდებლობა დაადგინა. ეს არ მომხდარიყო. ესე რა დავარქვა ამას კოლიზია თუ ასე შემდეგ, რომ არ მომხდარიყო კანონმდებლობა მიიღო ასეთი გადაწყვეტილება, რომ ვინ უნდა იყოს მუდმივმოქმედი კომისიის წევრი და განმარტა. მუდმივმოქმედი კომისიის წევრი უნდა იყოს საკრებულოს თავმჯდომარე, როგორც მუდმივმოქმედი კომისიის თავმჯდომარე. მის დაქვემდებარებაში თანამშრომელი პირი მის დაქვემდებარებაში საკრებულოს წევრი არცეთი არა უფლება არა მერე რა რომ თავმჯდომარე მაგრამ რეკომენდებარება საკრებულოს წევრი ანუ ეს პირველი ა ბ მოწეული სპეციალისტი რომელიც შესაძლებელია იყოს ანაზღაურებადი და არაანაზღაურებადი თუმცა მათი თანხობა საჭირო ასე წერია კანონში არცეთი არა საკრებულოს წევრი არცეთ არც მეორე არა საკრებულოს წევრი